მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Taros არხის სტუმრებო, Taros არხის გამომწერებო, ჩვენ ვიყოფებით Taros არხზე. Მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელ და შავი ბრილიანტები და მეორე წრიული ტარო როგორც დამხმარე. Ძირითადად წითელ და შავი ბრილიანტები. Რა თქმა უნდა, თემასთან შესაფერისი ტარო მაქვს შერჩეული. Და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რაზე? Ra mogelit konkretul pirovne bastan, misi pikrebi. Roca gachumebulia upro gaurkeulobashi khart, ras pikrobs, ra aqs gadaqvedili tkventan mimartebashi, ra nabijebi unda gadadgas da asis shemdeg. Verapers verigebt, dumaria. Arapers arambobs. Vnakhot aba ras pikrobs, ras apirebs. Misi aes ase vtkvat pasiuroba. Rastan ai da gavșirepule. Rags nu bebi a fost cântat mimarteva și tarcit video spolom de mi uret mismine ce libat cu ene pot izada mien vizidat rezonir deba es informații a. Așa se, ese git cveni urtier toba, cven ors rugur credat, cven ors rugur credat, citel de așa briliante bis, dar om. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯერ პირველ რიგში? Როგორ შორიდან მაყურებელია ისე? Როგორ ხედავს რა არის ეს რა ურთიერთობა? Ეს ადამიანი არის თავის საქმეში ძალიან ისეთი გულარხეინი, ჩაფლულია თავის საქმეში, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, რაც მას აინტერესებს, ფინანსები, სამსახური და ფუფუნება. Აი ნახეთ, აი ესე ჩანს. Ცხრიანის კვერთხები. Clienat tavi sakmeshi am puli. Am karchi jvari aris puli. Garda amisa es aris kide meore mishnolobitats sheileba ganvekhilot es argani situatsiashi shesva unda magram tavsi gaveps. Situatsiastan dakavshirebit. Ra situatsiaze asaubari, ratkma unda tkvens urtiertobaze asaubari. Tkvens urtiertobasan dakavshirebit. Ეს ადამიანი თავს იკავებს. Მისთვის დღეს პრიორიტეტული არის მატერიალური კეთილდღეობა, ფულის შოვნა, ასე ვთქვათ, ფულის გამომუშავება. Ნახოთ, აბა მისთვის მაგალითად აი ნახეთ. ქვევიდან ეს მიყურებს ეს არგანი. Ნახოთ ახლა. Ნახოთ, აი ეს არგანი რომ მიყურებს ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია ამოდის. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ამას ჩავაბრუნებ და აი ამას დავტოვებ. Ამას დავტოვებ. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, მაგრამ სანამ ამ შეკითხვას დავსვამდე, ჯერ შევეკითხები მისი გრძნობა. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ აბა. Მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Მისი გრძნობა, ეს არის სიყვარული, გრძნობები, სურვილი, სურვილი რომ გახდეთ მისი. Survili იყოს თქვენთან სიყვარულში. Აი survili რომ იყოს თქვენთან სიყვარულში. Კი ბატონო, გასაგებია ეს ყველაფერი კარგი. Მაგრამ სურვილსაც გააჩნია და სურვილსაც ხო შეიძლება ხორციული სურვილი კონდეს და მარტო როიტყვიან სარეცელი აინტერესებდეს, ხო? Და თავისას რომ აისრულებს, მე ზურგ შეგაქცევთ და შეიძლება წავიდეს კიდევაც თქვენთან, ხო? Ესეთი არ გვინდა ჩვენ. Აბა ვნახოთ ერთი მისი მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? თვითონ ეს პიროვნება ჩანს როგორც პატიოსანი, თქვენ წარმოიდგინეთ როგორც ერთგული სამართლიანი, შრომის მოყარე და აბა თქვენზე რას ფიქრობს? თქვენზე რას ფიქრობს? თქვენზე ფიქრობს, აი ამას ფიქრობს, როგორც ამოვიდა. არაფერს არ მალავს, ესე იგი თქვენ მისთვის ხართ სასურველი პარტნიორი. იმედი აქვს რომ მალე იქნება ის ბედნიერი დღე რომ თქვენთან ერთად გაისირნოს. შუა დღის გასეირნება ჩანს, შუა დღისას. Ai ამოვიდა ორი არგანი, ნახეთ, ორი არგანი თქვენი ერთად სეირნობა და ნუ თქვენ სამიანის კვერთხები. Კი ბატონო.
ეხლა გავშიფროთ ეს ორი არგანი. თქვენი ერთად სეირნობა. Აი ამ სეირნობის დროს თქვენ ერთმანეთში ისიც და თქვენც ერთმანეთში დაინახავთ რაღაცა თვისებებს. ზოგიერთი მოგეწონება, ზოგი არ მოგეწონება, ზოგი დაგაფიქრებთ სახლში რომ მიხვალთ, დაგაფიქრებთ, იფიქრებთ, იფიქრებთ, მაგრამ მთავარი რა არის, რომ თქვენ ერთმანეთი მოგწონთ. Გიზიდავთ ერთმანეთი. Მაგრამ აი ეს მინუსები კი რაც არის, ხო, რაც შეამჩნიეთ. Imanat și gamșniat ragața, mistvis miugebeli, dat kvent și amșniat ragața, kventvis miugebeli. Aris ragața es minusi. Șelba saubar și ragața misi musazreba armoget onat. An ragața manera armoget onat. Muglet ari ragaț. Magram nahitehla rahteba. Undai os meti moțoneba, vidri armoțoneba. Anut kvenuda și ghețlut se ajutat pliusebis danahua. Gesmit, dadebiti, თვისებების დანახვა უფრო კარგია. Თორე მინუსი ყველას გვაქვს, ნეგატიური თვისებები ყველას გვაქვს, მეც, თქვენც, მასაც, ხო? Თავარია ჩვენ შეგვეძლოს ამ დადებითი თვისებების დანახვა და აი ამ დადებითი თვისებებით ადამიანის დაფასება და შეფასება, ვიდრე აი მინუსების დათვლა. Ხო გესმით? Და აღარ იქნება მე რამდენი კითხვის ნიშნები. Ურთიერთობა, რომელშიც არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები. Აი ეს გასეირნება, რომელიც გითხარით, ჩუადღის გასეირნება, წარმოშობს ძალიან ბევრ რაღაც ისეთ გაურკვეველ ნიუანსებს. Გაურკვეველ, რატომ არის ასე, რატომ თქვა ესე, რატომ ფიქრობს ისე, გესმით? Დაინახეთ, მოდით, კარგი და არ გინდათ ეს ჭვრეტა ძალიან სიღრმეებში, რატომ ისე, რატომ ასე, რატომ თქვა ასე და რატომ თქვა ისე. Არ გინდათ, დაინახეთ პლუსი. Pirovnuli ragața, ai ghirseba, pirovnuli ghirseba, da, ez da apaset. Udit vnahot ehla, me ma intereseps misi survili, ost kvens gverdit sul, da ra interesia ez. Garda imisa rom ozonhart. Kidev ra interesia, რა დაინახა თქვენში კარგი და პოზიტიური, რა დაინახა თქვენში გარდა მოწონებისა. Ნახოთ, რა თვისება აღმოაჩინა თქვენში, ნახოთ, რა თვისება აღმოაჩინა. Არა, ამ ადამიანს უყვარდათ. Ნახეთ, კიდევ ამოვიდა დილის გასეირნება. Შემდეგი გასეირნება ეს უფრო დამშვიდებული იქნება. Შემდეგ გასეირნებაზე უფრო მოგეწონებათ ერთმანეთი. Აქ უფრო ჩანს მეტი პატივისცემა ერთმანეთის მიმართ, უფრო მიჩვეულებით იქნებით, რაღაც გაუცხოებული აღარ იქნებით, როგორც პირველ შეხვედრაზე. Უფრო ღებულობთ ერთმანეთს, უფრო მისაღები იქნებით ერთმანეთისთვის, ხო გესმით? Უფრო თავისუფალი სეირნობა ჩანს, უფრო მეტი ლაღი სეირნობა. Apa vnachot erti, ai am seirnobis ponze, masi zarmushobili pikrebi, apa vnachot, misi pikrebi, is pikrobsom, tkven hart seriozuli, tkven hart sakmiani, tkven hart čkviani, da tkven zgaregnobastan ertat, ai eseti seriozuli. Esegi, kali lamazi, tan ჭკვიანი, tan seriozuri, tan sakmiani. Როგორი იშვიათია, ხედავთ, kali იყოს lamazi, tan sakmiani, tan ჭკვიანი, tan diplomati, ai ყველაფერი რომ არის თქვენში, ai რაღაცა თითქოს ai ასე აღგექვამთ ეს ადამიანი. Და ვნახოთ აბა თქვენ რას დაინახავთ მასში. თქვენ რას დაინახავთ მასში, შევხედოთ ერთი. Თქვენ რას დაინახავთ მასში და რითი მოიხიბლებით? Შევხედოთ. Არვიანის მონეტები. Თქვენ დაინახავთ მასში სერიოზულობას, დარბაისლობას, აგრეთვე საქმიან დამოკიდებულებას ბიზნესისადმი. Არ არის ეს ადამიანი უსაქმური, ასე ვთქვათ, ეს არის ჩამოყალიბებული, დაღვინებული პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ რომ თავისუფლად ენდოთ. Კი ბატონო, რომელსაც შეგიძლიათ თავისუფლად ენდო. Მაგრამ რაღაცომღაც კიდევ ჩანს აქ რაღაც ისეთი რაღაცა არ გასვენებთ, იცით? Რაღაცა არ გასვენებთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაღაცა გიღრნით გონებას. Რა არის ეს?
Rar არის ეს? Მოდით ვნახოთ, აბა რა არის ეს? Შიში. Შიში რომ შეიძლება მესამე პიროვნება გამოჩნდეს და წაგართვათ ის. Წარმოგიდგენიათ? Შიში არის ეს. Მესამე პიროვნება პრინციპში არსებობს უკვე. Არის მესამე პიროვნება და ეს მესამე პიროვნება ძალიან ისე მუშაობს, რომ ეს პარტნიორი რომელიც უკვე ახლა თქვენი პარტნიორიც არის, რომ არ გაუშვას ხელიდან, ხო? Არ დაკარგოს ეს პარტნიორი. Ახლა საბოლოო სიტყვა იმ თქვენს პარტნიორსია. Რას გადაწყვეტს თქვენი პარტნიორი? Მოდით ვნახოთ, ახლა ამოვიღოთ ჩვენ თქვენი პარტნიორი, აი დაუშვათ რომელი იყოს, რომელი არკანი იყოს. Ახლა აი მაგალითად აი ეს იყოს, ხო? Ეს იყოს თქვენი პარტნიორი. Vito. Da, e chiar ușor să vei găti tot trei taros. Ramodis, tu cine partenerul golidan? Ramodis, rai maleba, tăl cuvesta din ebebi. Rărceva scăzlev tămgaro, amurtir tobași. Raza pireps espirone bachlo momavalși. Tăr sulșit, rai rasi gora, ras tăr moat gândai să damiani. Tăr sulșit, bachlo tăr sulși. Da, მომავლიდანაც რამოდის მისგან. Ვნახოთ. Წრიული ტარო, წრიული ტარო არის ძალიან მრავალმხრივი ინფორმაციის მომცემი, ძალიან საინტერესო. Იმიტომ რომ მას სხვადასხვა მხარეს, სხვადასხვა ზონები აქვს არკანს და თითოეული ზონა გარკვეული ინფორმაციაა. Ert arkanze, rva informația, epeba, am gătgeniat, rva informația. Aba vnachot. Ramovita es, aba și mova trialot. Aha, amovita, kibatonu, koshki amovita, aris sashishroeba, rom chamo ishalos esurtirtoba. Aris, așa și șurubă, mă gândeam, ce-i cu orice moșlila? Cu orice moșlila, ar și găsindet. Raundă ca ake tot cu enimi, s-a fi srom și ei nașunut e surtier toba. Anu saubaria amadamiani și nașune bazem, și enieric, argi, seriozul, adiosania, damiania, ubraut, metoke gamocinda. Nahot. Pacti urat, s-am cut hedzev saubrot. Pacti urat, s-am cut hedia, bam nahot. Კიდევ ამოვიღოთ, რას აპირებს ეს პიროვნება. Ეს პიროვნება სხვადასხვა ძლიერი პიროვნება ამოვიდა როგორც მაგი. მაგი ამოვიდა და აი ეს რომ ამოვიდა კოშკი, ხო? კოშკი, კოშკზე გაძლიერებულია ეს პიროვნება. Კოშკი ვერაფერს ვერ დაუშავებს ამ პიროვნებას. Ანუ ნახეთ რა ხდება ის მესამე პირი, რომელიც ცდილობს თქვენი ურთიერთობის ჩამოშლას. Ეს პიროვნება ძალიან პარად დგას და ვერავინ ვერ შეცვლის მის გადაწყვეტილებას. Აბა ნახოთ, კიდევ დამატებითი არკანი ამოვიღოთ. Თუმცა სერიოზული პიროვნება და არ ჩქარობს აღნიშნულ ურთიერთობაში სერიოზული ნაბიჯების გადადგმას. Ნახოთ, მის თვალში როგორი ხართ თქვენ? Მის თვალში როგორი ხართ? Გამოვიდა ფიქრი, წყალქვეშა დინებები, რაც თქვენ არიცით. Ფიქრი, ფიქრი და ნერვიულობა, ნახეთ. Ფიქრი, ფიქრი და ნერვიულობა. Ეს ადამიანის ფიქრი ჩანს, აი ნახეთ, ეს პიროვნება ფიქრობს, ფიქრობს და ფიქრობს, რომ ჩემგან არ წავიდეს. Თქვენზე ამბობს, თქვენზე ფიქრობს, რომ ჩემგან არ წავიდეს, ნეტა ჩემგან არ წავიდეს. Რატომ იცით? Რატომ აქვს ეს შიშები? Იმიტომ რომ მესამე პიროვნებაზე, მესამე პირზე თქვენ უკვე გეცოდინებათ ამ დროისათვის მესამე პირის არსებობა, აი წეღანაც ხო გაჩვენეთ აი ეს მესამე პირის არსებობა. Ხედავთ, აი აქ ნახეთ კუთხეში კალბატონი რო დგას. Ის გითვალთვალებს თქვენ ორივეს. Ხო, ესე იგი, მას ის ნერვიულობს, რომ თქვენ უარი არ უთხრათ მას მესამე პირის გამო. Აბა ვნახოთ, თქვენ რას აპირებთ? თქვენ რას აპირებთ?
Nu, თქვენ ხედავთ ამ პიროვნებას, რომ თქვენს მიმართ არის სურვილით. Კი ბატონო, სურვილით არის, აქაც ჩანს დიდი სურვილი, აი აქ. Თქვენიც და მისი სურვილიც. Da, ისიც რა არის, არც ერთი რომ არ ჩქაროთ ნაბიჯის გადადგმას, ანუ მე გულისხმობ დაოჯახებას, ერთად ყოფნას. Არც ერთი, ძალიან ორივე სერიოზული, აუჩქარებელი და მინდა გითხრათ, რომ აი ეს დაბრკოლება, რაც ჩანდა მესამე პიროვნებისგან, ის უკვე აღარ არსებობს. Დარჩით უკვე თქვენ მარტო. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და აქ მე დამჭირდება ისევ წითელი და შავი ბრილიანტების ტარო. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახოთ. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ნახეთ, ჯერ პირველ რიგში ამოვიდა დიდი სიხარული, მატერიალური სიხარული, ფინანსური სიხარული. Ეს ალბათ თქვენი პარტნიორის მხარეს, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ფრიად წარმატებული. Თქვენი ერთად ყოფნა. Თქვენი ერთად ყოფნა, ნახეთ, უცბად გაჩნდება იდეა, რომ თქვენ წარგადგინოთ მან თავის ახლობლებთან. Და ეს უკვე სერიოზული ნაბიჯის ნიშანია. Ის თქვენ მოგიაზრებთ როგორც თქვენს მეორე ნახევრად და მას აინტერესებს თავისიანების საბაჟილება, თავისიანების მოსაზრება და უბრალოდ უნდა რომ აი ეს გაცნობა მოახდინოს. Ეს გაცნობა მოხდება ან ძვირფას რესტორანში, ან ბინის პირობებში, სადაც იქნებით აი ეს ყველანი თქვენ თავმოყრილი. დაოჯახების პერსპექტივა, სერიოზულად დაქორწინება, ჯვრის წერა. Ფიქრობს ეს ადამიანი. Კი ბატონო, ახლა იტყვით, რას ფიქრობს ამ ენსო? Ფიქრობს სერიოზული პიროვნება, ფიქრობს ფინანსებზე, რომ უნდა რაღაცა დიდი წვეულების გამართვა ქორწილთან დაკავშირებით. Და ამისთვის ცოტა რაღაც რამდენიმე დღე იქნება საჭირო. Თქვენ გეჩქარებათ. Ну, чкаробт შემოკარგო, ყველაფერი თავის დროზე იქნება. ყველაფერი თავის დროზე იქნება. Мара მე ვფიქრობ, რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორი ხომ არ ჩანს ამ კაცის მხარეს სამსახურში, თქო. რაღაცა არის. სამსახურიობრივი შეხვედრები ჩანს ზედიზედ. ნახეთ. Magram, tkveni ertat qopna isev aris ideashi. Imedi, imedi ari, imedi gakt rom es qolaperi ikneba. Shvidianis tasebi amovida, shvidianis tasebi, nakhet. Es aris siakhove, es aris moulodneli, moulodneli tsinadadeba, moulodnela dagegmili dghe. Tkveni nishnobis, tkveni bedinerebis. Ai ese. Როგორღაც ამოვიდა, ესე იგი, აი ეს არგანი ამას ველოდებოდი. Ესე იგი, ნახეთ როგორ განვითარდება მოვლენები. Თქვენ ხომ წარგადგენთ თავის ახლობლებთან. Შემდეგ იწყებს უკვე ფიქრს, რომ აი რაღაც ესე თავი მოუყაროს ამ ფინანსებს, რომ უნდა კარგი ქორწილის გადახდა. Აი ეს არ ჩქარობს მოკლედ ეს ადამიანი. Რას თავარია თქვენ მის გვერდით ხართ. Იმედი აქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Და საბოლოოდ ამოვიდა ესეც. Თქვენი ერთად ყოფნა. Თქვენი ერთად ყოფნა. აბა ნახოთ. Და ამოვიდა კიდევ ესეც. აი ნახეთ. Თქვენი ერთად ყოფნა. Და პერსპექტივაში თქვენი დაოჯახება. აი. Თქვენი დაოჯახება. Მოკლედ პიროვნება, რომელიც თავიდან ბოლომდე გამოჩნდა თქვენს გვერდით, ეს არის სერიოზული პიროვნება, ეს არის თქვენი მხრიდან შესანარჩუნებელი პიროვნება, ეს არ არის ისეთი, რომ აი როიტყვიან
ძალიან ისე მსუბუქად შეხედოთ ამ ურთიერთობას. მოკლედ, ბედს კარზე მოგდგომიათ ბედი, მინდა გითხრათ და ხელიდან არ გაუშვათ. Ის გადამჩენია, რომ მოგილოცოთ შემოკარგებო ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყოს და რეზონირებულიყოს თქვენთან მიმართებაში, ღმერთმა გამრავლოთ და გაბედნიეროთ. Აი ესე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეული თქვენი მადლობა აუცილებელია პირველში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, გამრავლება და ღვთის მადლი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.